და კიდევ ერთი ჯარიმა ცნობილი ხდება, რომ ქართული ოცნების წევრ نيكოლოზ ლაფერაშვილს სასამართლომ 400-ლარიანი ჯარიმა გამოუწერა. ბრალდების მხარე ქართული ლაფერაშვილის თავისუფლების 90 დღით აღკვეთას მოითხოვდა, თუმცა მოსამართლე დავით პაპუაშვილმა განსასჯელის ჯანმრთელობის მდგომარეობა გაითვალისწინა და ლაფერაშვილს ადმინისტრაციული პატიმრობა ფულადი ჯარიმით შეუცვალა. ქართული ოცნების წევრები უშინ საღამოს პოლიციის თანამშრომლებისთვის წინააღმდეგობის გაწევის ბრალდებით დააკავეს. ქართული ოცნება ფაქტს პოლიტიკურ დევნად აფასებს. ბატონ نيكოლოზის ჯანმრთელობის მდგომარეობა არ უწყობს ხელს, იგი დიაბეტით არის დაავადებული, ასევე აწუხებს გული. მისი პიროვნების გათვალისწინებით სასამართლო შემოიფარგლა نيكოლოზ ლაფერაშვილის მიმართ 400-ლარიანი ჯარიმით. ამ დროს უკვე ესე 4-ივე მომეხვდნენ, ნუ მივხვდი რაც უნდათ, რა უნდათ რომ ეხელი მეხმარა პროვოკაციაზე. დავადეს ნაუშიკები.